ნებისმიერ შემთხვევაში თუ დავადასტურებთ იმას, რომ ეს დოკუმენტი არის ევროპელების მოთხოვნა და შერიგების გზა, ჩვენ მას ხელს მოვაწერთ. Da შედიხართ უკვე სრულფასოვნად. ხე, როგორც შენ თქვი, შესვლა ნიშნავს შესვლას. კი ბატონო. ეს ვინ შედიხართ, კიდე კარგად რო ჩავთვლო. შენ შედიხარ, ჩვენ ორ შაბათს ვაპირებდით 5 ადამიანის შესვლას. 5 რატო? იმიტომ 5 ადამიანი ვართ ფრაქცია, ჩვენ ესე უყურებთ. წარმოიდგინე, ვიღაცას არა აქვს მან დეპუტატის მაგრამ ეს მის კაცო, ვისაც არა აქვს, მაგრამ ზოგადად წარმოიდგინეთ, რომ ბიძინა ივანიშვილის დაპირება რომ ასრულებულიყო პროპორციულ არჩევნებზე, ჩვენ გვეყოლებოდა 5 დეპუტატი. ჩვენ ამ ხალხს უყურებთ როგორც დეპუტატებს, იმიტომ რომ ისინი უსამართლობის შედეგად დაიჩაგნენ. მე შეიძლება საკუთარ თავს როგორც ნაპოლეონს უყურებ, მაგრამ მივდივარ ახლა აი რა შუაშია გირჩის საზოგადოებაში ჯოზეფინასთან და რაღაცას ხო გირჩის საზოგადოებაში ჩვენ ამ ხალხს უყურებთ როგორც გირჩის წარმომადგენლებს. შესაბამისად ხომ კითხე პარლამენტში ვისთან ერთად მიდიხარო? აი ამ 5 კაცთან ერთად მივდივარ. რომელსაც არა აქვს მანდატები ყველა. აქვს აქედან 3-ს. 2-ს არა აქვს იმის გამო რომ პროპორციულად არ იყო. ვინ არის ლევანჯ გერენაია, ჩვენი მთავარი მდელსახური ბიბლიური თავისუფლების და ჰერმან საბო, ჰერმან პირველი საბო გირჩის მეფე. და საშვილა დაუშვათ და ვიზია საშვი მეფე მოდის, ჰერმან საბო მეფე რა, ჩადაუშვებს საშვი. ვის თქო საშვის დაშვებას? წესი ჩვენ ხო ვართ პარლამენტის წევრები. ისინი არ არიან. არა, ხო, მაგრამ მე ხომ აქ საშუალებას უკვე. აა, შენ იქ მიხვალ, შეხვალ და მეფეზე დავდო. ხო, მივალ ორ შაბათს. ისეთი მეფე ვაპირებდი. ისეთი მეფის რა ვთქვი, რომ საშვი ჭირდება რა. აი, სლაბი მეფეა. ვაფშე ეგეთი, თუმცა პარლამენტში სახანში სამეფოს გადმოვიტანთ და ისე ვიზამთ, რომ მეფე დადიოდეს უსაშოთ. სხვა შორის ფენტეზიში გადადიხართ, ხო? რატო ფენტეზი? არა, არა, მოდი სერიოზულად თქვა. დიდი ხანია პარლამენტში სამეფო. სერიოზულად რო თქვა, ანუ ჩვენ მეფე და თავარი გუნდოსახური არის საპატიო თანამდებობები გირჩის და შესაბამისად ეს საპატიო თანამდებობები სხვა ყველაფერთან ერთად გამოვიგონეთ იმისთვის რომ ძალიან ბევრი ელაპარაკა ხალხს გირჩის სამეფოზე. რა თქმა უნდა, უნებრივია და მე ვიცი და არ ლაპარაკობ და